mă interesează gușin de schimb de grașeit suala. Gușin de schimb de grașeit suala. Am să gătim mărtebași. Ram muachtina am să gătim trist asrikșit amuțeva. Mă arăperim smenia. Îmi adam ianeb să gătim viste națerita să coordonatiu ștabi găut sabal. Poți să ni comarari a dalian șorst cu engan. Diana. Cel mai găhari a zet cuatrom odinav șor sarist cu engan. Nașteți. Poți să acmarisă șor suarte. Tmentis scandrom ident obastan dacă dacă aușire boli complexe biro marguat suhebdes. Magram. Me minda gitratistrom, ce înșeiz leba guax coordinația, magram, ce înșeadia cotis unison și armuc medept, imitomrom, vart, ca în suhabulebi, vart, suhada suha politicuri partiebi. Mi-o picro prom, zoli strategia asta, mi-ar trebui și ce în guax irtiani hedua, dar tacticura, twindogor chatri, saci, do sacutaramum ce uta, nu tiertobas, est schadia aris individualuri sacitri, mi armgoniarom, zlieri sacartuelos, amum ce vos, tamate bitrame, garantie biscir de bode, si ma standac afșire bitrame. Romis când schade pe biroul meu, că parlamentistul este legitimat să își armițe măstând dacă aușire bit. Este zălăși dar ceva, este zălăși ceva, măstând mi-am arătat băși. Absolut ura tara pe riarșet sluila, dar odisat că anunit mugoțe mașe sat zleblu barom. Sul pasovnat, movi cu anu, test procese si sruleși, ce n-am as gavac etet. Rogurt si își chax năstând mi-am arătat băși, este gând schade. Ibatând că n-are argi care tăt anu an mătaru. Gând schade pe biroul. Atunci cât năhet, comerțiani strategii spargleși mocmedept, măcioris. Strategiul își sacit trebi, dar se obște tacticuri să facă. Tacticuri, odreva. Tacticuri, vin, rogor gadat cu acest raport, mit gadat cu acest rom, legitimație să armini ce bis proces și poziționi rose, să ris absolut rot, individual, arcevanit, cum să mișe mi-ți le-a ghitat, ce ni coaliții să helitrom, ce ni am irtiani strategii națiile vart, ar va pierde legitimație smitsema, sim parlamentistul, romlistul, sați, arabis miuția legitimația, arcignit, arcgaret, și să am văzut că avac zelept, mokmedebas, zustat im gegmit, romlitat, mokmedebdi, takamde, rogurce si ko gușin, rogurce si ko gușin, cinta i kamde. Me, kide vrt halgave me orep, arbici rașei cuala, gușin de șemdec, da. Hoelas, ce în... Perișet slila, ce în vagzele, tam procesi, majoris, iar tobliva, ține de gobi, scațeva, simt că pristui zrat hteba, dar spune bolivarom, este proces ikneba și de ghiani. Vin rogor mokmedebsta, vin am procesi, tacticura, rogor udgeba, am sagit, hepse sari, individuori, sagit, himdoro, ce în vagzele, schoada schoani, ce în vagzele, scan schoabuli, politicuri, temperamenti. Da, absolut, când s-a bulit mitgome. De pe rame, este cam ca horeba, pot cu aramia, s-a dat bocuceava z briefing, bitu, s-a jaru gamosuadat, cu eni, hridan, tkmarom, cu eni, gegmis, mihanu, profesorat, cu eni. Ar ceva, pe arguit cu am, cu eni, am optimas, rats, mi ak dahla, gimeo optimas, rats, gușin i-o, cu eni poziția, gușin ți-i n-i hoda, ar ceva, ne bișem, gom, rats, i-o, hoda, rats, ar ceva, n-a fet video, va ce eni, ar ceva, ar ceva, irakli, cu praze, că țers, când s-a debasta. Mașii rogur axenit, cu ei nip artniore bise așa vitor. Rogur uzo debt mat cu ei. Coaliția tulle be bistuiz da, irtianuba național mătrabas. Ramșnul băc. Anu rogur kitxot. Nobeli prazis are cost cu ei radzgindat izda uzahet magram. Cu ei n-am procesi. Tschadia guax coordonatia rad cu ei. Ai tana coordonatore. Tanam șromloba. Sakit parglebșie. Arsos. Tanam șromloba. Telric sakit heptan mi-marte bășie. Rogur Gahari asta nici se scopte, ar tu amuța nebiaris, a kertmentist, tu sahele bis mini ceba chiar aris tavari. Tavari aris rom, schadat armovit ginot, rogori unda e cost, ce ni samumalu nabigebi, da? Ce ni ce rom, ce ni stilopt rom, maximal urat, coordinire buli, os procesi, tu ca, colotis, coordinația, da, colotis, ruli, consensusit, mukmedeba, ce udzle beliaris, gan sa cu trebuit aset pakista sau alalo, vitare bașitski. Da, ce ile bedair, hoses coordinația.
Swadeshwa mizeze vidan gaum dinare, ratom gadatskoi da akhla da amformit amis gaketeb, ba isaris mati politikuri gemovnebis da politikuri temperamentis sakitqi. Nikide vertkhel getkvet, me ar mimachnia, rom chvens amorchvelas raime damatebit garantiebis chirdebodes, amashi var darzunebuli, me pikrop ro chven chvens amorchveltan gvaqs stori komunikatsia. Ar ești cu mediana, clar. Ara, când am dat ebiti, sine aștir de bău, ce am obcevat, surat, scuzem, gihian, tapiceba, în mare. Ara, acta, acta, me arminda, arabis, gadeț, hotile, bistac, nine, arminda, esaris, cueni, colega opozițiului, partie, biscadeț, hotile, esaris, mati, arcevani, tacticura, trogor, miut, că n-am sa, că asta me, am tacticura, ganshoa, bisarseboba și vera pers problemul, surhada, vinaidan, sabolot, cațhadebuli, amuțana. Legitimații armenice e bastant. Dacă au și rebitare, suțulele, i se vor rogorți cu acamte. Amitom, dacă rogorți arunda miudge, tam sa gitsta, raprizmi de anac arunda, da, șeica dotrom, da, mana hot, real, bari, sa se tida, can s-o abus, vera persuerget cu test, araris, i se tim nișnu obis sa gitsirom, schoade schoate ipis analiz, cirde, sa ciro ebdesta, schoade schoare acursi de înșehedva, sa ciro ebdesta. Mata, sa se dau somki. Mesmis, vigați, spui, sa interesuaris romai, vigați, ase romokme de. Sfara rogor mokmedebs, ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რჩებით სხვადასხვა პოლიტიკურ სუბიექტებად, ეს განსხვავებები ჩვენ შორის არის სრულიად ბუნებრივი, მაგრამ არსებობს ბრძოლის საერთო სტრატეგია და ეს საერთო სტრატეგია ჯერჯერობით გადახედვას არ ექვემდებარება. ბრძოლის საერთო სტრატეგია რა არის და რატომ არ ჯდებოდა ბრძოლის საერთო სტრატეგიაში მინიმუმ სამივეს მხრიდან ერთი და იგივეს გაკეთება, რომ მაგალითად მაყურებელს არ დარჩენოდა შთაბეჭდილება, რომ აქ რაღაც სხვა და სხვა სტრატეგიებია. Და თქვენს გადაცემაში მე არ ვარ პოლიტიკური პროცესების ანალიტიკოსი, არც პოლიტოლოგი არ ვარ, ამ ანალიზებს ჩემზე გაცილებით უკეთესად სხვები აკეთებენ თქვენს ეთერებში. Მე ვარ პოლიტიკოსი, წარმოადგენ ძლიერ საქართველოს და პოლიტიკოს ჩვენი პოლიტიკური პოზიცია. Სხვა თეორიულ სცენარებზე ასე რომ ყოფილიყო როგორ მოხდებოდა ეს ამას დააზიანებდა თუ არა და ხელშეუწყობდა თუ არა, ეს არის ჰიპოთეტური და თეორიული სცენარები. Რა არის საბა ჰიპოთეტური? Partiebi, harte, ertat, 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 ეხლა ამ კონკრეტული გადაწყვეტილების შეიძლება იურიდიულად ეხლა არაფერს არ ცვლიდეს დღეს ამის გაკეთება, მაგრამ ნუ ჩავთვალოთ რომ ეს პოლიტიკური განაცხადი იყო მათი მხრიდან. Არსად არ არის სენსაცია, კაცო. მაჩვენეთ უკვე ერთი და იგივე საკითხს მიუბრუნდით მეოთხედ და მაჩვენეთ სად არის აქ სენსაცია, ტაქტიკური განსხვავება სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. Ეს არის მათი არჩევანი, შესაბამისად მე გითხარით ჩვენი პოზიცია როგორი არის და ახლა რამდენჯერაც არ უნდა მკითხოთ, იგივე პასუხს გაგცემთ. Ეს ხელშეუწყობდა თუ არა საერთო სტრატეგიას ყველას რომ ერთგვარად ემოქმედა, ეს არის ჰიპოთეტური. ჰიპოთეტური ამას ნიშნავს ზუსტად, რომ არ არსებულთან დაკავშირებით მაკეთებინებთ დაშვებას და რატომ უნდა გავაკეთო ეს დაშვება? ეს ასეთი მნიშვნელობის საკითხი არის, ვინ როგორ და რა ფორმით დაწერა განცხადება, რომ ახლა მთელი სივრცე ამას დაუთმოთ, მაშინ როდესაც მე მიმაჩნი თქვენი გადაცემა, რა თქმა უნდა, წესებიც თქვენია, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი დღეს არის ამომრჩეველს და ჩვენს პარტნიორებს ვესაუბროთ იმ არჩევნების მიტაცებაზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა, ვისაუბროთ მათ შორის მომავალზე, წინააღმდეგობაზე, როგორ ვაპირებთ ამ წინააღმდეგობას და როგორ ხედავთ ამ პროცესს, ვიდრე ის, ვინ რაფერის პასტით დაწერა განცხადება. მე ამ პასტით და არა, აი ამ პასტით დავწერა, გულის ჩიბეში მიდის ერთნაირებია. Ამ პასტით დავწერა ჩემი განცხადება. ეს გაძლევთ რამე ეს განცხადება. Და აპირებთ როდის წარადგინოთ? როდესაც სამართლებრივად ამისი დრო იქნება. Ჯერ სამართლებრივად ამის შესაძლებლობა არ არსებობს, ამაზე არაერთხელ არის ნათქვამი და განხილული არის ეს საკითხი. Როდესაც სამართლებრივად იქნება მომენტი,
რომ ჩვენ ეს გავაკეთოთ, ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ. მათი განცხადება იყო, რომ პოლიტიკური აქტი იყო ეს მათი მხრიდან, პრინციპში ჩვენ მათზე რატომ ელაპარაკებით, დიანა? Მე ახლა ინგა გრიგოლიაძე ხომ არ გესაუბრებით, ხო? სხვა გადაცემის წამყვანზე. ასევე დიდი სიყვარულით, მაგრამ ავიცი, სხვანაირად როგორ სხვა არხის სხვა წამყვანზე ხომ არ გესაუბრებით, ხო? რატომ ესაუბრებით მათზე? Mati წარმოადგენელი ყავდა თეთრში და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ამომწურავად გაქცევდა იმიტომ გესაუბრებით რომ თქვენ ხართ კოლეგა პარტიები პარტნიორები ამ კონკრეტულ ბრძოლაში მაშინ ასე კითხავ ტაქტიკურ განსხვავებებზე მე გავგეცით რომ კალენდარი თქვენი ბრძოლის ან პოლიტიკური ცხოვრების კალენდარი აი უახლოესი კვირეების მაგალითად როგორია მოგვიყევით როგორი უნდა იყოს და აი როგორ ხედავთ ამას კალენდარზე საუბარზე უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის სტრატეგია და ხედვა. ჩვენი სტრატეგია და ხედვა. ჩვენი სტრატეგია და ხედვა გადის წინააღმდეგობაზე, გადის ლეგიტიმაციის არ მინიჭებაზე და ამ პროცესში ქართული ოცნებისთვის მაქსიმალური ფასის გადახდაზე. ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ შიგნით, ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ პროტესტის გაძლიერებით და მობილიზებით და ჩვენს პარტნიორებთან მუშაობით უნდა გავაკეთოთ ის რომ მათ იგრძნონ ის წნეხი რომელიც ჩვენი პარტნიორების მხრიდან მომდინარეობს იმ ანტიდემოკრატიულ და ანტიევროპულ და ანტიეროვნულ გადაწყვეტილებებზე, რომელიც მათ მიიღეს. არჩევნების მიტაცება არის უმძიმესი დანაშაული. დანაშაულთან ერთად აქ ცხადია სამართლებრივ ფასთან ერთად ამ ყველაფერს ექნება თავისი პოლიტიკური ფასი. ამ პოლიტიკურ ფასს ქართული ოცნება აუცილებლად გადაიხდის, ისევე როგორც ჩვენი პარტნიორების მხრიდან მიიღებს შესაბამის პასუხს, მაგრამ თავი ამ ვითარებაში არის რომ ჩვენ მაქსიმალურად გასაგებად ავუხსნათ საზოგადოებას რა მოხდა და როგორი არის ჩვენი სტრატეგია და არა ის რომ კალენდარში დღეს არის 12 ნოემბერი და 13 ნოემბერს ქალების მარში იქნება თქვა 15 საათზე 14 ნოემბერს რაღაც სხვა ღონისძიება იქნება 18 ნოემბერს რაღაც სხვა იქნება ეს კალენდარი პროცესთან ერთად გამოჩდება, თუმცა კალენდარზე უფრო მეტად საზოგადოება თუ გაიგებს ჩვენი სტრატეგია როგორი არის, მე მგონი შემდეგ კალენდართან მიმართებაში მოლოდინების ჩამოყალიბება უფრო გაუმარტივდებათ. ეს გადის წინააღმდეგობაზე მუშაობაზე პარტნიორებთან. ამ პარლამენტში არც ერთ სცენარში თქვენი გუნდისთვის არ განიხილება. ამ ვითარებაში ამ პარლამენტში შესვლა ნიშნავს ძალიან მძიმე რაღაცა შესაბამისად ჩვენ საზოგადოებას უთხარით რომ ლეგიტიმაციის არ მქონე პარლამენტისთვის ჩვენ ლეგიტიმაციის მინიჭებას არ განვიხილავთ და ცხადია ეს არის ძალიან ამომწურავი პასუხი არ განვიხილავთ ასეთ ვითარებაში მაშინ როდესაც არ არის საერთაშორისო ლეგიტიმაცია მაშინ როდესაც პრეზიდენტისგან არ არის ლეგიტიმაცია მიუხედავად იმისა რომ შეიძლება კონსტიტუციით მისგან ლეგიტიმაციის საჭიროება არ იყოს და საზოგადოებაში არის მზარდი კონსენსუსი იმასთან დაკავშირებით რომ ეს პარლამენტი და ქართული ოცნების მოქმედებები იყო უკანონო და არალეგიტიმური ამ ვითარებაში ცხადია ამ საზოგადოების ნაწილი ვარ დიანა და აქციის ზომით ეს არის ქართული ოცნების ქცევას მე არ მინდა რომ ჩვენ გავიმეოროთ აქციების ზომებით საზოგადოების განწყობის გაზომვა მე ვფიქრობ რომ არ არის სწორი აქცია მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ინდიკატორი არის და საპროტესტო მუხტი თუმცა მე ურთიერთობ საზოგადოებასთან ყოველდღიურად სხვადასხვა ფორმით და შემიძლია გითხრათ რომ კონსენსუსი ქართული ოცნების არალეგიტიმურ ნაბიჯებთან მიმართებაში არის მზარდი კი ბატონო, თქვენ ნახეთ, თქვენ ახსენეთ არალეგიტიმური სხვებსაც ვკითხე, სხვათა შორის საბა არის საინტერესო, რაიმე ფორმით ამ პარლამენტმა თქვენს შესვლამდე ან საბოლოოდ ჩაჭრამდე ყველა გზის, რომ მიიღოს რაღაც ფორმით ლეგიტიმაცია. მაგალითად, რომელიმე პარტნიორი ქვეყნის მხრიდან ასე შემდეგ. აი, ასეთ შემთხვევაში და პროტესტიც რომ არ იყოს მასშტაბური და რაღაცნაირად, ანუ მინდა რომ რაღაც სცენარებზეც კითხოთ. აი, ასეთ ჰიპოთეტურზე კი ბატონო. ჰიპოთეტურზე კი ბატონო. რა კიღა სხვა ვერ გავექცევით ამ ჰიპოთეტურ სცენს რა ვარაუდობთ? სავსებით მოსალოდნელს, არა ჰიპოთეტური შეიძლება ითქვას, მაგრამ აი ძალიან ორი ვერსია არსებობს. ან სულ მარტო რჩებიან და სადღაც რაღაც ეტაპზე ადამიანის წინაპირობები იქმნება, ჯერ არა ყოველ შემთხვევაში, ან ის იღებს რაღაც ფორმით ლეგიტიმაციას და ვიღაც შედის. ანუ მეტი რა სცენარი არსებობს, რა კიდე რა ჰიპოთეზა ასაჯირო, არ ვიცი. არ ვიცი, ჰიპოთეზებს და თეორემებს აქ თქვენ თავაზობთ, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ ეტაპზე თქვენ როცა უკაცრავად საბა პარტია გუნდი სტრატეგიას გეგმავთ, ხომ რაღაც ვერსიებს ამ დროს რას იზამთ და აი ამ დროს რას იზამთ? აი რა დროს მაგალითად? თუ რაიმე ფორმით პროტესტიც რაღაცნაირად
protesti ma ver danishnina otsnebas akhali archevnebi da ragats formit legitimatsiis tsvetat agrova legitimatsia otsneba ar vitsi sadgats akhal parlamentis tavsdomare miitsvies sadgats akhal premiers kheli chamoartves ar vitsi da akhla qobakhidze akhlats darboda sadgats koridorebshi shlegivit magram ara sarsul ara damshvida da morchila da moqenili da dioda Oșin trăși. Maximaurat, ai am protestis mkhardaqera, am protestis gazrda, am protestis gaphartoveba, es aris is strategia, romelsats unda miuqvet, es ar aris ert-erti varianti chventvis, es aris gardauvali gza tsvlilebebisatvis. Tu chven gvinda rom khelisufleba sheitsvalos, tu chven gvinda rom davibrunot mitatsebuli archevnebi da khalkhis khmebi, tsinaagdegoba da sazogadoebrivis zetsola aris ert-erti rasats sheudzlia rom zemokmedeba ikonios kartul otsnebaze. Sva aranaeri teoriul da praktikul scenarebshi me ar tsarmomidgenia rogor khteba svanaeri მოქმედება ჩვენ გვჭირდება მეტი ადამიანი იყოს ამ პროცესში ჩართული მეტი ადამიანი იყოს არგუმენტებით შეიარაღებული და ეს კონსენსუსი იყოს მზარდი და ეს კონსენსუსი იყოს ის რაც წალეკავს ამ ტყუილს სიყალბეს და დანაშაულს რომელიც 26 ოქტომბერს ჩვენ ნახეთ საბა მინდა კითხოთ აუცილებლად დღეს იყავით თქვენ პროკურატურა სასამართლოში პროკურატურის და მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით რა იყო მათი ინტერესი ვთქვათ რამდენად კითხების მიხედვით შეგვიძლია დავასკვნათ რამდენად არის მათი ინტერესი სიმართლის დადგენა ძალიან რიტორიკული შეკითხვა იყო მათი ინტერესი სიმართლის დადგენა არ ყოფილა სასახად ეს რიტორიკულის და ჰიპოთეტურის შეკითხვის დასმაცია და მე მსათვა რო გიპასუხოთ Mă picro prom, tcuen storat agnișnet, mati interesi namdulat arcopila, simartlis garcoeva, mati interesi arcopila, pacte bis camucleva, ma ciorisim informații camucleva romelic, tcuen mast, mati mivat zodet dres, mati interesi aris politicuri davale bișesruleba, ta medres tcui da gavime ore, pesaris otar romanovis, give otar parțhaladzis, targze, mucrili, orusani, samarțhuino, danașaulebrivi, procuratura, romelic dres asuleps, ertadert funcțias, esaris Ivanișvilis, politicuri dacuete bișesruleba. Mei cui ca emisului concretul imtkicebulebe bit, ma cioris, atcuen ce emizlia ca giziaro, tai rogorșei zleba romohtestrom, otricului scardațului adamiani, agmocite sarceuno siași, ai saubrops, misi deda ეს ვიდეოზეც არის აღმოჩენილი რომ 4 წლის წინ გარდაიცვალა მისი შვილი და ის ირიცხება საარჩევნო სიაში 4 წელიწადია შვილი და გარდაცვლილ შვილზე რომელიც არის სიაში ეს როგორც ერთი კონკრეტული მტკიცებული კიდევ რა რა ერთი მტკიცებულებებისგან შე 1 2 და 3 ეს არის ზურაბ კვიცარიძე რომელიც არის გარდაცვლილი და რომელიც არის ამომრჩეველთა ერთიან სიაში მე ეს ფაქტები წარუდგინე დღეს პროკურატურას ამ ფაქტებთან დაკავშირებით დამატებით კითხვები ჩემ და გასაკვირად არ დასმულა ისევე როგორც არ დასმულა კითხვები მაგალითად მთაწმინდის ოლქში როგორ მოხდა რომ 12 ნომრიან ქუჩაზე უცბად ამ ახალი ამომრჩეველი დაარეგისტრირეს ღამბაშიძის 14 ნომერში რომელიც რეესტრიდან მიღებული ინფორმაციის თანახმად არ არსებობს უბრალოდ მე აი აქ მაქვს მათ შორის რეესტრიდან მიღებული ინფორმაცია სადაც მაქვს შემოწმებული აი წერილი მაქვს საჯარო რეესტრის 12 ნოემბრის დათარიღებული რომ ღამბაშიძის ქუჩა შედგება ყველაზე პირველ ყველაზე ბოლო არის 12 ნომერი და საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში 2024 წლის 8 ნოემბერს შემოსულია თქვენი განცხადება, რომელთაც მოთხოვნილია ინფორმაცია მისამართის თაობაზე. კერძოდ, არსებობს თუ არა მისამართი ქალაქი თბილისის შალვა ღამბაშიძის ქუჩა ნომერი 14.
და აქ ეწერებიან რომ ასეთი ქუჩა არ არსებობს და არ არსებულ ქუჩებზე არ არსებული ამომრჩევლების გარდაცვლილი ამომრჩევლების სიაში შეყვანა ეს არის სისტემური საკითხი ასეთი შემთხვევა არის ბევრი ამიტომ ვითხოვთ დიანა რომ ვერიფიკაციის ქვითრების ყუთები გაიხსნას საერთაშორისო გამოძიების ფარგლებში იმისათვის რომ აი გარდაცვლილი ადამიანები როგორიც იყო ეს კონკრეტული შემთხვევა არ არსებულ მისამართებზე რეგისტრირებული ადამიანები როგორიც იყო ეს კონკრეტული შემთხვევა და კიდევ ბევრი რომელიც ჩვენ გვაქვს ეს იქნა შემოწმებული იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ დადასტურებული კარუსელის შემთხვევები ნახეთ 76-ზე მეტი შემთხვევა როდესაც მაგალითად მარკირების წესი იყო დარღვეული ნახეთ შემთხვევები სადაც რეგისტრატორებზე ის შემოწმების შესაძლებლობას არ აძლევდნენ იქ დამკვირვებლებს და ეს ყველაფერი არის ერთი სპეცოპერაციის ნაწილი და ამას პასუხი ვერ გაეცემა თუ ამ კითხვებზე ცესკო და ამასაც ვიტყვით შეიძლება გიორგი კალანდარიშვილს აუცილებლად მოუწევს კანონის სრული სიმკაცრით საზოგადოებისათვის პასუხის გაცემა და ქართული მართლმსაჯულებისთვის პასუხის გაცემა მიუხედავად იმისა ის იქ ნომინალური ფიგურა არის და კარგათაც იცის თვითონაც და სხვებმაც რომ რეალური ხელმძღვანელობა არის გვერდზე და მომიჯნავე და ზედა კაბინეტებში და მიუხედავად იმისა რომ ნომინალური პერსონა არის და ზუსტად ასე იქცევა პასუხისგებლობა იქნება მისიც და სხვებისაც კი ბატონო ძალიან მოკლედ მინდა ბოლოს კითხოთ აი ნიკა გვარამიამ დაწერა ცოტა ხნის წინ რომ მორჩით სამართლებრივ კაზუისტიკას ვის რა შეაინტერესებს ცესკო და პარლამენტი როგორ განმარტავს კონსტიტუციას კამერის წინაშე დადეთ პირობა რომ პარლამენტში არ შევა არავინ წარდგენილი სიიდან ამას ითხოვს ხალხი ეს გავაკეთეთ ჩვენ და არ უნდა მიზეზების ძიება და პარლამენტში შესასვლელად უკანა კარის ღია დატოვება აი თუ გნებავთ რამდენიმე სიტყვით რომ გამოეხმაროთ რატომ მე ნიკა გვარამიას მოპასუხეთ ნამდვილად ვერ გამოდგები დადეთ პირობა რომ არ შევა არავინ წარდგენილი სიიდან ანუ როგორ ჩასწვით ეს აუდიტორია გასცემს დარწმუნებული ვარ პასუხს მე არ მგონია რომ ამ მისი განცხადებების ადრესატი ახლა ძლიერი საქართველო იყოს ან მე მითუმეტეს ვეცაც ორაზროვნება ჩვენს გადაწყვეტილებასთან მიმართებაში არ არსებობს თუმცა შემიძლია გითხრათ რომ სამართლებრივი კაზუისტიკა და სამართლებრივი დეტალები არის ყოველთვის მნიშვნელოვანი პირადად ჩემთვის ძალიან დიდი მადლობა საბა ბუაძე